Batumis meris informatsiit munitsipalitetma pirdapiri shesqdvebis raodenoba sheamtsira Georgi Ermakovi irtsmoneba rom meria shesadzreblobas mkhod mashin iqenebs rotsa amis autsileblobat dgeba. Magalitsad khalakis mers reklamis festivali moqavs da ambobs rom 400000 lariani ghonisdeba tavdapirolad ariqo dagegmili da force majorul situatsiashe autslebeli gaxta pirdapiri shesqidvis tsesis gamoqeneba. Tumtsa meris shesqidvebs utvals gadavavlebt akhlo tsarsulshi. Meriam პირდაპირი შესყიდვის წესი რამდენჯერმე გამოიყენა, როცა 3.400.000 ლარიანი პროექტის ჰიდ ბათუმის ნაწილის განხორციელება საქართველოს კულტურის სამინისტროს ერთ-ერთ ციფს დაუკვეთა. მთავრობის თავმჯდომარე მერიისთვის შესყიდვების ასეთი ფორმით განხორციელების უფლების მინიჭებას განსაკუთრებული და გამოუვალი მდგომარეობებით ხსნის. ოპოზიციის წარმომადგენლებისგან მოვისმინე ისიც, რომ აი უამრავი შესყიდვა ხორციელდება პირდაპირი მიყიდვის წესით. აბსურდი და ტყუილი. თუკი წინაპირობებში ხორციელდებოდა 80 75 80% შესყიდვებისა ერთპირთან მოლაპარაკებით, ესეთ შემთხვევა ჩვენ არ აგვაქვს. გამონაკლის შემთხვევებში, როდესაც ვერ ხერხდება, ან დროულად ვერ ხერხდება, თქვათ ამა თუ იმ მიზეზის გამო, რასაც თავის სუბიექტური და ობიექტური მიზეზები გააჩნია შესყიდვის განხორციელებას, მხოლოდ ამ შემთხვევაში. ყველა ასეთ შემთხვევაში ჩვენთან მუშაობს შეგნით კომისია, რომელიც დასკვნას გვაძლევს რამდენიმე პიროვნებებისგან შედგება ეს კომისია. და ერთმანეთთან მოლაპარაკების დითან გამარტივებული ზოგადად გადაწყვეტილების მიღებისას კონსულტაციების გზით გავდივართ ამ საქმეში.